ყურე ქალაქში ხები გამწვანებით სამუშაობები მიმდინარეობს სხვადასხვა უბანში, სხვადასხვა რაიონში. ეს გამწვანება, რა თქმა უნდა, გამწვანება კარგი, უბრალოდ ეს გამწვანება მხოლოდ ამ კომპლექსში მცხოვრები ადამიანებისთვის იქნება სარგებლის მომენტი. რაც რავი, სხვა რომ შევიდეს არ შეუშვებენ. როგორ შემიძლია განახორციელებინა? რადგანაც თბილისის მერმა იმ პროექტის ფოტოს ნახვა არის სურვა, რომლის შესახებაც კითხვას ვუსვამდი ჩაბათის ფორმულა, მეტი თვალსაჩინოებისთვის სწორედ იმ ადგილზე ავიდა, რომელიც კალაძის კითხვას პასუხს თავად და მარტივად ცემს. ეს სამშენებლო კომპლექსის ლისი ტოპოგრაფის ტერიტორია. ეს კი თბილისის მერიის მიერ გამწვანებული ადგილი. ფაქტია, კერძო მაცხოვრებლის გარდა უცხოპირი ვერ მოხვდება. აქ რომ მოხვდეთ, ეს კერძო კომპლექსი აუცილებლად უნდა გაიაროთ. ადგილიდან კარგად ჩანს, თუ ის მოუწყო მილიონ ნახევარ ლარზე მეტად თბილისის მერიამ რეკრეაციული სივრცე, საზოგადოებას თუ კერძო კომპლექსის მეპატრონეებს. თბილისის მერიამ გამოაცხადა ტენდერი ამ ტერიტორიაზე გამწვანების სამუშაოებთან დაკავშირებით. აი, ეს არის თბილისის მერიის გაკეთებული და მადლობა მათ. კალაძემ ლისი ტოპოგრაფიის შესახებ არაფერი იცის, თუმცა ამ კომპანიის წარმომადგენლები მას გაწეული სამუშაოებისთვის მადლობას დაუფარავად უხდიან. ამ საკითხთან მიმართებით კი კითხვები იქნებ არც გაჩენილიყო მერიას მოქალაქეებისათვის 1,600,000 ლარზე მეტი ჯიბიდან რომ არ ამოეცალა და კომპანიის მეწილეები ქართული ოცნების გულუხვი შემომწირველები რომ არ ყოფილიყვნენ. თქვენ ქართული ოცნების შემომწირველი ხომ ხართ? კი, დოკუმენტების მიხედვით. ქართული ოცნება. კი, ქართულებიშილოს, ხო? არა, ინახეთ ქართული ოცნება. მიხელ ჯავხაძე ქართული ოცნება. და გიორგი კელაძეც ასევე ქართული ოცნების შემომწირველია. მიხეილ ჯაფარიძე, რომელმაც ჩვენგან გაიგო, რომ თურმე სალომე ზურაბიშვილისთვის კი არა, ქართული ოცნებისთვის ქონია 55,000 ლარი შეწირული, ლისი ტოპოგრაფის დირექტორი და ერთ-ერთი მეწილეა. მას და მის ბიზნეს პარტნიორ გიორგი კილაძეს ჯამში ოცნების ყულაბაში 150,000 ლარი აქვთ შეტანილი. შესაბამისად, პარტია მათ სურვილებზე უარს არეუბნება და კერძო კომპლექსის ტერიტორიასაც კი უწყობს. თქვენ არ გქონდათ ამ მასთან დაკავშირებით მოთხოვნა თბილისის მერიასთან, ხო? მე ვერ ვიხსენებ, რომ რამე მოთხოვნა ქონდა, რომ რა ვიცი, ჩვენ შეიძლება მოთხოვნა ქონდეს, რომ გამარჯობა თბილისს მიმართოთ, რომ მოდი ეს გაგვიკეთეთ, ანუ არა. რატო აკეთებენ, რისთვის აკეთებენ? ანუ მერიის დანიშნულება ეგრო ტყე გააკეთოს, თუ რა ქვია მაგას, ნარგავები. უცნაურია, რატომ დაინტერესდა თბილისის მერია მხოლოდ კერძო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორიის გამწვანებით, მაშინ როცა მთლიანად ლისი ბუნებრივად ხრიოკი ადგილია. ამ უზარმაზარი ტერიტორიიდან მერიამ რატომღაც მხოლოდ ლისი ტოპოგრაფი გამოარჩია და რეკრეაციული სივრცეც ისე მოაწყო, რომ კომპლექსი გასაყიდად უფრო მიმზიდველი გამხდარიყო. აი ამ ტერიტორიის მომიჯნავეთ გრძელდება ხრიოკი ტერიტორია, რომელსაც ცხადია ჭირდება გამწვანება, თუმცა თბილისის მერიამ გადაწყვიტა, რომ კონკრეტულად ეს მონაკვეთი გაამწვანოს. რატომ? იმიტომ, რომ სამშენებლო კომპანიას მაკეტი ზუსტად ასე ქონა მოწყობილი. ამ ერთ კონკრეტულ შემთხვევას ოპოზიციაში თბილისის მერიის კორუფციული სქემის მცირე ნაწილად აღიქვამენ. მათთვის, ვისთვისაც კარგად ცნობილია რაზედგას ივანიშვილის რეჟიმი, ლისი ტოპოგრაფი ბიუჯეტის საკუთარი ინტერესებისთვის გამოყენების კარგი მაგალითია. რეჟიმს უნდა გადავხატო ფული და შემდეგ იღებ კონკრეტულ სიკეთებს, ხალხის ხარჯზე იღებ კონკრეტულ სიკეთებს, იმიტომ რომ შენ რომ გახდე ხელისუფლების ფავორიტი, ეს ფავორიტობა უნდა იყიდო. ერთგვარი ინდულგენცია. ქართულოსება შესწირა ფულს, კახი კალაძესთან დამიგობრდები და შემდეგ შენ ხარ ფავორიტი. ფავორიტი ხარ ყველაფერში. და ამ დროს თბილისელების ინტერესი, თბილისის ინტერესი საერთოდ არავის არ აინტერესებს. აინტერესებთ კონკრეტული მეწარმე, კონკრეტული კომპანია, რომელიც მათ ემსახურება, მათთან მიაქვს ფული. და ამიტომ არის მათთვის პრიორიტეტი. ეს კომპანიაც და თბილისის მერიაც ერთობლივად ორიენტირებული არიან იმაზე, რომ მაქსიმალურად მეტი სიკეთე და ფული მიიღონ ჩვენი მოქალაქეების და ჩვენი გარემოს ხარჯზე. შესაბამისად, ასეთ თვალადებულებას ბუნებრივია თბილისის მერია კომპანიას არ მიცემდა და ახლა თბილისელების ხარჯზე და თბილისელების ჯიბიდან ხდება აი აქ გამწვანების სამუშაოების დაფინანსება. ქართული ოცნების მართლობის მე-12 წელს კორუფცია კვლავ ქვეყნის მთავარი გამოწვევაა. მიკერძოებული ანტიკორუფციული ბიურო და თაროებზე დაგროვებული ყველა გამოუძიებელი ფაქტი კი ივანიშვილის ხელში ნელი მოქმედების ბომბია საიმისოდ, რომ მორჩილებას სამუდამოდ იყიდოს. როცა სახელმწიფო მიტაცებული არის კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის მიერ, იქ მიტაცებულია როგორც საგამოძიებო ორგანოები, ისე ანტიკორუფციული ორგანოები და ფაქტობრივად ეს ვერ იმუშავებს იქამდე, სანამ ცვლილებები არ განხორციელდება ამ მართლობით რგოლში.
ყველაზე კარგი ინდიკატორი იმისა, რომ ასე ვთქვათ, არსებობს სერიოზული პოლიტიკური კორუფცია, არის ის ფაქტი, რომ ყველაზე ხშირად დიდი პროექტების, დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების განმახორციელებელი პირები, რომლებიც ბიუჯეტიდან აი ამ ტენდერების გზით იღებენ ასობით მილიონ ლარს, შემდგომ ყოველთვის წირავენ ოფიციალურად მართულ პარტიას გარკვეულ თანხებს საარჩევნო მიზნების. სიუჟეტის ბოლოს თბილისის მერი ალბათ იმას მაინც გაიგებდა, რაში დაიხარჯა გადასახადების გადამხდელების 1,600,000 ლარზე მეტი. საინტერესოა ამჯერად რა პასუხი ექნება კახი კალაძეს, რომელმაც სავარაუდოდ საარჩევნო კამპანიისათვის ქართული ოცნების სეიფში ფულის შეტანა უკვე დაიწყო.